მეფე იაკობის სკანდალური განცხადება და განვითარებული მოვლენები ორი დღეა ქვეყანაში მთავარი თემა საპატრიარქოსა და მთავრობის გამოაშკარავებული კულუარული ამბებია. უმაღლესი იერარქიის სასულიერო პირი ამბობს, რომ მთავრობის მაღალი თანამდებობის პირებს პატრიარქის გადაყენება სურდათ. ბრალდების ადრესატებმა განცხადება აბსურდად შეაფასეს. საპატრიარქოს წარმომადგენლებმა მეუფე იაკობის ქმედება ღიად და ირიბად დაგმეს. პატრიარქის კორეპისკოპოსმა კი დღეს ამ რელიგიურ სტატუსზე უარი თქვა და საზოგადოებას დაბრკოლებისთვის პატიება სთხოვა. დეკანოზი ილია ჭიღლაძე შემოგვიერთდება Skype-ით ინგლისიდან, რომელიც ამ ამბის თეორიულ ასპექტებზე ისაუბრებს და ჩვენ მოვისმენთ ამავდროულად მის შეფასებას და მოლოდინებს, თუ როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები. დეკანოზი ილია ჭიღლაძე ბირმინგემისა და მანჩესტერის სამღვდელოების წინამძღვარია ჩვენს ეთერში. გამარჯობა, გესმით ჩვენ. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. პირველ რიგში მადლობას გიხდით, რომ პირველ რიგში მადლობას გიხდით, რომ მონაწილეობთ. დავიწყებ პირველ კითხვაზე საუბარს. პრინციპში მეუფე იაკობმა თქვა, რომ ორი წელი ატარებს ამ საიდუმლოს და ამ დღეებში გააკეთა ეს განცხადება. რატომ ახლა, როგორც მეუფემ თქვა, თავისუფლად გრძნობს, მას შემდეგაც ამბობთქვა თავისი გულის სათქმელი, თავისუფლად გრძნობს თავს. რატომ ახლა რა მოხდა ისეთი, რამაც აიძულა მეუფე ესაუბრა კამერებთან? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი და საბედისწერო მდგომარეობა საქართველოს ეკლესიაში. მე პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ყველა სამღვდელო პირის ვალდებულება გამოხატოს თავისი აზრი და პოზიცია მიმდინარე უმწვავეს საეკლესიო ვითარებაზე. ეკლესია არ არის ეპისკოპოსთა საკუთრება, ეკლესია არის თითოეული ეკლესიის წევრის საკუთრება. ამიტომ აი ამ რთულ პროცესებზე თითოეულ ადამიანს, რომელიც თავს თვლის ეკლესიის წევრად და შვილად, ევალება თავისი პოზიციის დაფიქსირება. და მე, როგორც მღვდელი, საქართველოს ეკლესიის წევრი, საქართველოს საპატრიარქოს იურისდიქციაში მყოფი ვალდებული ვარ, ჩემი პოზიცია გამოვხატო საჯაროდ. ეს იქნება ჩემი ფეისბუქის გვერდი, თუ ეს იქნება სატელევიზიო ეთერი, და იგივეს მოუწოდებ მე ყველა სამღვდელო პირს. რა თქმა უნდა, ჩვენი პირველი ამოცანა უნდა იყოს, რომ ვიყოთ ობიექტურები და შევძლოთ აი ამ რთულ ლაბირინთში სწორი და ბრწნული გადაწყვეტილების და პოზიციის არჩევა. თავად რაც შეეხება კონკრეტულად შეკითხვას, ზოგადად ეს საკითხი ჩდება, რა თქმა უნდა, რატომ იყო მეუფე იაკობი თქვათ ჩუმად ორი წელი, მაგრამ ჩვენ ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ არის მდგომარეობა, როდესაც ადამიანი გარკვეულ სათქმელს ვერ ამბობს გარკვეულ კონდიციამდე სანამ არ მივა. ამიტომ ადამიანურად მე ეს მესმის, რომ შეიძლება მან გარკვეული დრო ვერ ამოიღო ხმა საჯაროდ, გარკვეული დრო ჩუმად იყო. ეს თითოეული ადამიანის პიროვნული გადასაწყვეტია, როდის რას იტყვის. მთავარია, რასაც ამბობს, ეს იყოს სინამდვილე, არ იყოს ტყუილი, არ იყოს სიყალბე და მთელი გულწრფელობით, მთელი სიმართლე თქვას ადამიანმა. აქვე კითხავ, თუ შეიძლება აი ბოლო ფრაზა, რაც თქვით, რომ მთავარია ეს იყოს სინამდვილე და არ იყოს სიყალბე. ჩვენ არ ვიცით ეს სინამდვილეში არის თუ არა სიმართლე, იმიტომ რომ ამ განცხადების შემდეგაც უამრავი სხვადასხვა ვერსია მოვისმინთ და სხვადასხვა შეფასება. თქვენი შეფასებით, აი რა გამოაჩინა ამ ყველაფერმა, ამ განცხადებებმა და შემდგომ იმ კომენტარებმა, რასაც მთელი დღის განმავლობაში ვადევნებთ თვალს და ვისმენთ? უპირველესად ის, რომ ხელისუფლებამ შეიძლება სცადოს პატრიარქის არჩევნების მართვა, ეს რა თქმა უნდა გასაკვირი არ არის. ეს მთელს მსოფლიოში მეტნაკლებად ხდება, საქართველოშიც მომხდარა, როდესაც საეკლესიო ხელისუფლება ცდილობს გავლენა იქონიოს საპატრიარქო არჩევნებზე და ვინ იქნება მომავალი პატრიარქი. რა თქმა უნდა, ეს ხელისუფლებისთვის მნიშვნელოვანი თემა, მესმის. და იმ სიტუაციაში, როდესაც საქართველოში ხელისუფლება ძალიან ბევრ უკანონო და წინააღმდეგობრივ გადაწყვეტილებას იღებს, არც ის გამიკვირდება, თუ აი ასეთი უხეში ჩარევა თუ საუბარი ჰქონდათ კორეპისკოპოსთან. მე, რა თქმა უნდა, ვერც ნამდვილობას ვერ დავამტკიცებ ამ შეხვედრის, ვერც ვუარყოფ, თუმცა არ გამოვრიცხავ და გარკვეულწილად შესაძლებელი მიმაჩნია დასაშვები, რომ აი ასეთი ფაქტი მოხდა ისტორიულად, თქვათ, ორი წლის უკან. მთავარი არის რა, რომ ეკლესიამ შეძლოს
როდესაც გვერთინებებს და ეს არჩევანი დადგება, პატრიარქის ახალი პატრიარქის არჩევანი, ჯერ ძალიან უხერხული ამაზე საუბარი, როდესაც ყავს მოქმედი პატრიარქი, მიუხედავად მისი ასაკისა და ჯანმრთელობისა, მაგრამ რადგანაც აი ეს საკითხი ასე დადგა, თანაც პირველ რიგში მოსაყდრის დადგინების შემდგომ უკვე ძალიან გააქტიურდა, ეს უკვე ნიშნავს, რომ ჩვენ ვიწყებთ მთელიერი იწყებს ამაზე მსჯელობას და მსჯელობს კიდევაც და მთელი ეკლესია. ამიტომ მე ვიტყოდი, რომ მთავარი არის, რომ ეკლესიამ შეძლოს დამოუკიდებლად და სწორად არჩევა პატრიარქის. ამას არ აქვს მნიშვნელობა, როდის მოხდება, რამდენი წლის მერე მოხდება, როცა არ უნდა მოხდეს, ხომ? ეს უნდა მოხდეს რჯულის კანონის მოთხოვნების საფუძველზე, სრული ობიექტურობისა და სრული სამართლიანობის პირობებში. ყოველგვარი რაღაც მიკერძოების და სამთავრობო კულუარული გადაწყვეტილების გარეშე. აქვე კითხვა მინდა დაგისვათ. ჩვენ ვისმენთ მთელი ორი დღეა, ხო, ფაქტობრივად სხვადასხვა ფაქტის შესახებ. მე არ ვსაუბრობ ეს ფაქტები მართალია თუ ტყუილია, ვსაუბრობ თვითონ მოვლენაზე, რომ შესაძლებელია საპატრიარქოში ასეთი დაპირისპირება არსებობდეს. მე არ ვსაუბრობ, რომ რაც წერია მამალაძის წერილში, შესაძლოა მართალი იყოს ან ტყუილი, მაგრამ ის, რომ ეპისკოპოსები და მაღალი რანგის სასულიერო პირები ასე დაუპირისპირდნენ ერთმანეთს, უკვე არის ფაქტი. და მიუხედავად იმისა, რა გაირკვევა, ვინ იყო მართალი ამ დაპირისპირებაში, მაინც საინტერესოა, როგორი გავლენა ექნება ამ ყველაფერს საზოგადოებაზე, სახელმწიფოზე, სასულიერო ცხოვრებაზე, იმიტომ რომ ეკლესია, როგორც ყველაზე მაღალი სანდოობის ინსტიტუტი საქართველოში, მათ შორის ძალიან ძლიერი ძალაა ელექტორალური თვალსაზრისითაც, ხო? და ძალიან საინტერესო იქნება, რას უქადის ეს მოვლენები, როგორც ეკლესიის ავტორიტეტს, ასევე ხელისუფლებას. ან თავისთავად მდგომარეობა ძალიან მძიმეა. როდესაც მოქმედი ეპისკოპოსი მოქმედ ეპისკოპოს მკვლელობის მცდელობაში ადანაშაულებს ან სხვა რაღაც საშინელ ბრალდებებს უყენებს, ეს შეიძლება ითქვას შეფასდეს როგორც საეკლესიო კატასტროფა. აი ამის სახელი არის საეკლესიო კატასტროფა. მაგრამ გადაწყვეტის და პრობლემიდან და კრიზისიდან გამოსვლის ერთადერთი საშუალება არის საეკლესიო კრება, პირუთვნელი, ესე იგი, სრული სამართლიანობითა და რჯულის კანონით აღჭურვილი საეკლესიო კრება, რომელიც ყველაფერს აი ამ პრობლემებს განიხილავს და გადაწყვეტს. დამნაშავეს დასჯის, ღირსეულს ამაღლებს და აი ამ გარკვეულ პრობლემებს და ეს ადმინისტრაციულია თუ რაღაც საეკლესიო თუ ასე შემდეგ, ეკლესიაში ბევრი პრობლემა დაგროვდა. ეს ეხება როგორც საეკლესიო წმიდაც საეკლესიო საკითხებს, ისე ადმინისტრაციულ, ფინანსურ, ეკონომიკურ საკითხებს. ძალიან ძიმე პრობლემები ამ მხრივ. არ შეიძლება არ ითქვას, რომ აქვე ჩაგეჭრებით და დაგისვათ ერთ კითხვას, თქვენ საუბრობდით რა სხვადასხვა პრობლემაზე. ბექა მინდიაშვილი, თეოლოგი, დღეს ერთ-ერთ თავის ინტერვიუში ამბობს, რომ ამ პრობლემებში, მათ შორის ამ ნდობის კრიზისში, ხო, რომელიც დგება ეკლესიის მიმართ, დამნაშავე არიან არა მხოლოდ პატრიარქი, რომელიც რა თქმა უნდა დამნაშავეა ბექა მინდიაშვილის აზრით, ჩემს აზრს არ ვამბობ, არამედ დამნაშავეა მორალურად პასუხისგებელია თითოეული მღვდელი, რომელმაც შესაძლოა იცოდეს რა პრობლემებით წინ დგას ეკლესია და არ საუბრობდეს ამაზე ხმამაღლაო, იმიტომ რომ სწორედ ამ ჩაკეტილობამ მიგვიყვანა ამ პრობლემებამდე. თქვენ სად ხედავთ პასუხისგებლობას დაბალი რანგის სასულიერო პირების, მაღალი რანგის სასულიერო, მათ შორის თქვენს პასუხისგებლობას? დიახ, სავსებით გეთანხმებით და წამოყენებულ აზრს მე ვეთანხმები, რადგანაც დასაწყისშიც თქვი, რომ თუ ვართ ჩვენ ეკლესიის წევრები, ეს იქნება ერისკაცი, დიაკონი, მღვდელი, თუ ჩვეულებრივი ბერი და მონაზონი, ყველანი ვალდებულნი ვართ გამოვხატოთ ჩვენი პოზიცია და ჩვენ რაღაცნაირად დავსახოთ საერთო მიზნები და გეგმები, რანაირად შეიძლება კრიზისიდან გამოვიდეს ეკლესია. რადგან თავში ვთქვი და გავიმეორებ, ეკლესია არ არის მხოლოდ ეპისკოპოსი და ეკლესია არ არის ეპისკოპოსთა საკუთრება. ეკლესია არის თითოეული წევრის საერთო საკუთრება. თვითონ სიტყვა ეკლესია ნიშნავს ბერძნულად კრებულს, ანუ ადამიანების საკრებულო, ვისაც წამს უფალი იესო ქრისტესი. შესაბამისად, ეკლესიის ყველა წევრი თავისთავად პასუხისგებლობის მქონეა მიმდინარე საკითხებზე.
პირველ რიგში, აი მაგალითად წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი ბრძანებს ასეთ საოცარ სიტყვებს, რომ ძალიან ხშირადო დუმილით გაიცემა ქრისტე. ეს რას ნიშნავს? რომ როდესაც აი სამართლიანობის და უსამართლობას შორის არის დიდი ბრძოლა, კეთილსა და ბოროტს შორის, ადამიანი ეკლესიის წევრი ჩუმად არის და დუმილს ირჩევს, ის რა თქმა უნდა ამითი როგორც წესი ბოროტების სასარგებლოდ ჩუმდება. გარკვეული ქვეგრძნობებით, ეს იქნება შიში, ეს იქნება თავისი კარიერის თუ თანამდებობის თუ ფინანსური მდგომარეობის გაფრთხილება და ასე შემდეგ. მთლიანობაში საბჭოთა პერიოდმა ძალიან იმოქმედა ქართველი ერის მენტალიტეტზე 70 წლიანმა ექსპერიმენტმა, რომელიც მთლიანად მიმართული იყო ადამიანის მართვის მონურობის თავისუფალი აზრის ჩაკვლისკენ. დღეს ჩვენი ერი მიიყვანა იქამდე, რომ ჩვენში ხშირად სიმართლის თქმა ღალატად და ჭეშმარიტების მტრობად მოიაზრება. ეს ყველაფერი მე ვთვლი არის ზუსტად საბჭოთა მემკვიდრეობა და ეს მემკვიდრეობა რა თქმა უნდა მთლიანად საზოგადოებაზეა და სამღვდელოებაც ამ საზოგადოების ნაწილია და ჩვენ მივიღეთ ის მოცემულობა, როდესაც სამღვდელოების, მღვდლების, დიაკვნების სრული უმეტესობა ჩუმად არის. აი ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი მდგომარეობა. ეს ნიშნავს, რომ ადამიანებს არ შეუძლიათ პოზიციის დაფიქსირება. და სად არის მაშინ თავისუფლება, სად არის ქრისტიანული სიმამაცე, სიყვარული ეკლესიის მიმართ და ასე შემდეგ. ერთი სიტყვით ჩაგეკითხები თუ შეიძლება, თქვენ როცა საუბრობთ, რომ ჩვენ აუცილებლად ეკლესიის წარმომადგენლებზე ამბობთ, რომ არ უნდა იყვნენ ჩუმად და უნდა ილაპარაკონ სიმართლე, აქვე აი ამ ორი დღის განმავლობაში არის ესეთი აზრები და საუბრები იმასთან დაკავშირებით, რომ ეკლესიაში ალტერნატიული მოსაზრებები და ინტელექტუალური ისჯება ალტერნატიული მოსაზრება და ინტელექტუალური კადრები იდევნება ეკლესიიდან. რამდენად რეალურია ეს? რამდენად შეიძლება, რომ ვთქვათ, ეს იგივე მეუფე იაკობი ის შემთხვევაში და აქვე დავამატებ კიდევ ერთ კითხვას, თქვენ დასაწყისში საუბრის თქვით, რომ ეს არის საბედისწერო მდგომარეობა. დღეს თეოლოგებმა საგანგაშო მდგომარეობად შეაფასეს ეკლესიაში მიმდინარე ამბები. ვის ინტერესში შედის ეს ყველაფერი? იგივე კადრების განდევნაზე, ინტელექტუალური მოსაზრებების, განსხვავებული მოსაზრებების დევნაზე, აი ყველაფერზე ერთად რო გვიპასუხოთ, ვის ინტერესში შედის ეს ყველაფერი, როცა ილახება როგორც ეკლესიის, ასევე მთავრობის იმიჯი? დიდი კითხვა დავსვი, მაგრამ იქნებ მოახერხოთ და რაღაცნაირად მოკლედ შევაჯამოთ. მოკლედ შევაჯამოთ. ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა. ზოგადად თავისუფალი აზრის დევნა ეს არახალია და ახასიათებთ გაბატონებულ სისტემებს და ამისიც დუნება შესაძლებელია საეკლესიო იერარქებსაც ქონდეთ, რომ დაბალმა იერარქიამ არის საუბროს და მხოლოდ თვითონ ისაუბრონ, ან არის საუბრონ. მაგრამ მთავარი არის ქრისტე, მთავარი არის ჯულის კანონი, მთავარი არის სახარება და სახარებისეულის სული. და სახარებისეულის სული ყველას გვავალდებულებს დავამოწმოთ ჩვენი სიმართლე. და თუ რაღაც დევნა იქნება, დევნის მიმართ ეკლესიაში არსებული დევნის შესახებ, თქვათ, თავისუფალი აზრის და ასე შემდეგ, წარსულში რა თქმა უნდა არაერთი მაგალითი ყოფილა და დღესაც შეიძლება იგივე ხდება, შეიძლება კი არა ნამდვილად ხდება. ყოფილა შემთხვევები, რა ჩემს პოზიციებზეც და ჩემს თავისუფალ აზრზეც შენიშნა თუ გულისწყრომა თუ მრისხანება თუ ასე შემდეგ, ყოფილა და ცდელობა, რომ ჩემი გაჩუმება მომხდარიყო, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ მე უნდა ვთქვა ის, რასაც ვფიქრობ, რომ ეს არის სიმართლე და ეს ეკლესიისთვის არის მნიშვნელოვანი და ჩვენი ქვე. დიდი მადლობა თქვენო აღვიხსებავ ჩვენ როგორც არავის ალბათ ესმის სიტყვის თავისუფლების მნიშვნელობა და ჩვენი გაჩუმების მცდელობის რაღაც ნიშნებიც იკვეთება. მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. მოხარული ვიქნები თუ მეუფე იაკობის შემთხვევაც იქნება ეს შემთხვევა, რომ ის არ გაჩუმდა და ილაპარაკა. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. წარმატებულ საღამოს გისურვებთ. დეკანოზი ილია ჭიღლაძე ბირმინგემისა და მანჩესტერის სამღვდელოების წინამძღვარი იყო ჩვენი Skype სტუმარი.